ჯგუფები, როცა ადამიანები ცუდრებლიკებს ისოდენ ჩემს მიმართ, იყო ყურადღება აქეთ გაფანტული ჩემი გადაღლილობის, ჩემი დაბნეულობის და სისულელეს გამო მოხდა ეს ყველაფერი. მე არანაირი უფლება არ მაქვს ბიძინა ივანიშვილის რაღაც ბიძინა ივანიშვილის მაგივრად მე ვინმე ადამიანს ამეთ დაუპირდი ან ქართული ოცნების სახელით, ეს იყო ჩემი სისულელე კიდევ ვიძახი და ეს ყველაფერი მოხდა ჩემ ასე ვთქვათ ჩემ ხრიდან. ეს ინიციატივა თუ ვინმე მიგითხრა თუ არავინ არა მე ადამიანს არცეთ ადამიანს კიდე თქვენ სიტყვებს გაგახსენებთ თქვენს გახსოვთ არა მაინც არცეთ ადამიანს თქვენი ქიყავით იქ მე არც ვარიგებდი იმ ფლაიერებს და ქიყო ბავშვები რომლებიც გაზეთეთ ფლაიერებს არიგებდნენ მე არცეთ ბავშვს ადამიანს არ შეფერებულა იქ იყო ადამიანებმა რომელმაც გამოხატეს თავიანთი სურვილი ერთ-ერთმა ადამიანმა თქვა რომ სარეცხი მანქანაო ვიღაცამ დაიყვირა ბალკონზე თქვენ შემეკითხეთ მე რომ ტექნიკაო და იქო მაგრამ მე არა მგონი ახლა ქუთაისლებს მარტო სარეცხე მექანიკოს მათიოსნებ რა ეს არის ელემენტარული არა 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 სისულ არა ეს იყო ჩემი დაბნეულება იმ მომენტში ინტერვიუს დროს არანაირი შეპირება მე არ მქონია ადამიანებთან და ვერც მომიყვანს ვერავინ ადამიანს თუ ახლა ზალით ვიღაცას დააძალეს და უთხეს იმიტომ რომ მე თვითონ არ ვალიგებდი უბრალოდ ფაერები ბავშვებს ვაორგანიზებდი ანუ გაზეთები როგორ უნდა დაერიგებია ფლაერები როგორ უნდა დაერიგებია და მე რუსთავიორი იყო და ასევე რეალტივი მე თვითონ ადა თქვენ თვალწინ იქ ნახეთ მე 100 ადამიანზე არ გამიკეთებია ეს მეტყობა ვარაუდოთ ეს სისტემა წამოვიდა ჩემ ხრიდან იქ იყო ადამიანი რომელიც იყო გამოუცდელი და ამ ადამიანმა ალბათ მე მომისმინა თუ რა იყო ეს აზი არა ვარ მაგრამ მე ამას ვიძახი რომ მე არც ერთ ადამიანზე არ მომიწოდებია ესეთი რაღაცა უბრალოდ ეს იყო რუსთავი ორი დაბნეულობა ახლა კამერასთან პირველად არ იყო ჩემი მუშაობა უბრალოდ იყო ადამიანები რომლებიც ისვნენ სულ რეპლიკებს კიდე ვიძახი ვიღავი გადაღლი და ამიდან გამომდინარე მოხდა ეს ყველაფერი და ეს ყველაფერი მე ვთქვი როგორც ასეთი ცინიკურათას ხუმრობითაც ეს ყველაფერი იყო აი ესე რა თქვა და ახლა როგორც მე რუსთავიერ რა სერიოზულობით მიგება იმ სერიოზულობით ვიგებ მაგათ. მომჩევრის მოსკიტის ბაქზე ქუთაის სახელმწიფო საბაბოში მიმდინარეობს გამოძიება. ჩემი დაშუშხობი დაბარებული იყო მოწმის სახით. შეწაკითხვის პროცესი, რადგან არ არსებობს გადაუდებელობა და ცვლილება ღამის საათებში ჩატარდეს საგამოძიებო მოქმედება. გაგრძელდება ხვალ დაკითხვა, დაკითხვის მიმდინარეობა პროცესორ დადგენილ ფორმებში. მოვლენების განვითარების შემდეგ გავაცხადებ დამატებით. ეს ტრანსპარენტული პოლიცია გადაიდო რა. ეს არის ღია პოლიცია. შუშის შენობა, რომელიც არის ღია და ტრანსპარენტული. გადაიდეთ რა, პირველი ახლა საზოგადოებრივი. ეს არის ღია პოლიცია. საზოგადოებრივი ინტერესების დამცველი შუშის შენობები. არ გუშვებია შენ. მისაგებია, მაგრამ არ გუშვებია. შენ ხო? აბა ნახეთ ერთი. მოუგერები რაღაცა ხდება, მართლა გამოდი რა. პოლიცია ხო მისაღებია, ხო შეიძლება შეხვიდე ელემენტო კითხო რა, რო აი რა გინდა, როგორ არ ახდება, ვიღაცას კითხავენ. ისე შიგნითაც არ გუშვებენ პოლიტიკოსებს. თქვენ წარმოიდგინეთ ჩვეულებრივი ობივატელებს ასუშვებიან ხო? რო შეყავთ შიგნით. ისაც მოხდა ხაშურის პოლიციაში. მეთვა დაიფაროს უყოდა რა. აი ესეთ ქვეყანასთან გვაქვს დღესაც. ეს ერაფერი.